დავწყნარდეთ, ცოტა დავწყნარდეთ მეგობრებო, დავწყნარდეთ ამ მუსიკის ფონზე, ამოისუნთქეთ, ჩაისუნთქეთ წყნარად, მოგესალმებით მეგობრებო. უკლედ ესეთი ამბავი ატყდა საქართველოში, ვერავინ ვერ გაიგო რა ხდება, ისევ სტალინი თუ არა ადგა და გამოვიდა თავისი სამყოფელოდან, საქართველოს ვერაფერი ვერ ეშველა. მეგობრებო, მედიტაციაში შედით, დააწყნარდით, დააწყნარდით, ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. Ქართველი ხალხი გამოაფხიზლა, სტალინ, სტალინ, მხოლოდ შენ გადაარჩენ საქართველოს. როგორც გინდა ისე გაიგეთ, ზოგი ისე გაიგებს, ზოგი ესე გაიგებს, ეგ არაფერი, მთავარია მედიტაციაში დარჩეთ, ისუნთქოთ მშვიდად, წყნარად, გამგები გაიგებს, ვერ გამგები ვერ გაიგებს, წყნარად, წყნარად, გადმოახარე შენი ფსი. Ragața și a schimbat sarebaui, ragața hataze, șemdeg este hati, same bașim popume, ce, gulți felin. Azri ginat ca i cotrahteva, ce mi azrit, im same bist, azi și romelița așenda, somhebis, sa sa plauze, da mokrovili augustavi. Ეგ ტაძარი და მასში მყოფი ხატი ჩემთვის ქრისტიანულ სარწმუნოებას არ წარმოადგენს, მეგობრებო. ჩემთვის ქრისტიანულ სარწმუნოებას წარმოადგენს ყოველი ქრისტიანი ადამიანი, რომელიც ცოცხალი არის ამ დედამიწაზე, დადის და ცოცხალ ქრისტეს ადიდებს. ცოცხალია ქრისტე, რადგან ქრისტე არის ყოველ ჩვენს გულში, ჩვენგანის გულში. Აქედან გამომდინარე, როდესაც ვიღაცა დახატულ ხატს ან რაღაც დაწერილ ხატს შეასხავს კრასკას ან შეურაცხყოფს და ამხელა აჟიოტა შეატყდება, მაგრამ როდესაც ცოცხალი ხატი მივა პატრიარქთან და ეუბნება, რომ პატრიარქო, შენი ნათრული აქ არის და პატრიარქი არ გააღებს კარს, ამაზე ხმას არავინ არ იღებს, არც მღვდელი, არც ერი. Mi ar geobnebit, რომ მე დამიცავით, ან მე დაიცავით. Მე ვიძახი უბრალოდ იმას, რაც ჭეშმარიტება. Როდესაც სტუმარ მასპინძლობა საქართველოში გაქრება, იქ ცეცხლი აღარ გადმოვა, მეგობრებო. აღარ გადმოვა ცეცხლი. ცეცხლის გადმოსვლა გულში ხდება. როდესაც სტუმარ მასპინძლობა გაქრება საქართველოში და დედამიწაზე ცეცხლი აღარ გადმოვა, ეს იცოდეთ ყველა. Ვისაც გული გისკდება ცეცხლის არ გადმოსვლაზე და იცით, რომ ცეცხლის არ გადმოსვლა ნიშნავს მეორედ მოსვლის ბოლო ჟამის ბოლო ჟამს, მაშინ იცოდეთ, რომ აქ არის და ამწამს, აქ არის ბოლო ჟამი.
თქვენ ვინც ფიქრობთ რომ ახლა უკვე თქვენ სარწმუნოებას იცავთ, გამოხვედით და პროტესტს აცხადებთ ვიღაცა ქალის წინააღმდეგ, რომელმაც დავალება შეასრულა. აქეთ იქით დაბნეული ქათმებივით რომ დარბი ხართ ერით და ბერით, სასულიერო პირებით და საერო პირებით და არ იცით რა ქნათ, ჩემგან მიიღეთ დარიგება. შეუერთდით ქრისტეს. შეუერთდით ქრისტეს და თქვენ გეტყვით ქრისტე, თუ რა უნდა გააკეთოთ. ჩემი პირადი აზრია ეს. ქრისტიან ადამიანს ხატები არ სჭირდება. ქრისტიან ადამიანს არც ჯვარი სჭირდება. ქრისტიან ადამიანს სჭირდება მხოლოდ ქრისტე გულში. ქრისტე გულში გაღვიძება. ქრისტეს გულში გაღვიძება. შენ არც ჯვარით დაბადებულ ხარ და არც ხატით. შენ დაიბადე თავად ჯვარი და თავად ხატი უფლისა და უნდა იცოდეს ჭეშმარიტმა ქრისტიანმა ეს. Და თუ ეს არის ის ჭეშმარიტმა ქრისტიანმა, მაშინ მას ქვია ქრისტიანი, მხოლოდ არა ჭეშმარიტი ქრისტიანი. ანუ გამოდის, რომ ის არ არის ჭეშმარიტი ქრისტიანი და შესაბამისად გამოდის ანტიქრისტიანი. თითოეული ჩვენგან არის ხატი, ხატება და მსგავსება ქრისტესი. თითოეული ჩვენგანი, არა დახატული, არა დაჩხაბნილი, არა დაწერილი, არა შეურაცხყოფილი, არამედ თითოეული ჩვენგანი არის ხატი ქრისტესი. და როდესაც ერის მამად წოდებული ამ მოყვას კართან ალოდინებს 12 საათი, ჩემს გარდა 100,000 სხვას კიდე, ის ერის მამა, ვინც მას ერის მამას უწოდებს, წარწმენდილია სულით და ხორცით. და თუ არ გჯერა, დაიჯერებ მალე. და თუ არ იცი, გაიგებ მალე. და თუ ვერ ხედავ, დაინახავ მალე. კურთხეული არს ის, ვინც ხედავს, ვინც ესმის და ვინც ლაპარაკობს ჭეშმარიტებას. რა თუნდა ამას ჩემი თქმა, ეს ყველაფერი ქრისტემ თქვა. ასე რომ მეგობრებო, გამოფხიზლების დროა. ვისაც სირაქლემის პოზიცია გაქვთ მორგებული, დროა ამოყოთ თავი და გაიხედოთ გვერდით, მარჯვნივ, მარცხნივ, წინ, უკან, დაინახოთ რა ხდება თქვენს გარშემო. და თუ დაინახავთ თქვენ სიბნელეს, ნუ შეგეშინდებათ. ჯობია სიბნელე დაინახოთ, ვიდრე მიწაში ქონდეთ თავი ჩარგული. და გამოსავალიც მერე დაიწყება. Რა კარგია მედიტაცია. ჩაისუნთქეთ. ამოისუნთქეთ. ვინც გინდა, ისე გაიგეთ. როგორც გინდა, ისე გაიგეთ. რაც გინდა, ის გაიგეთ. ჩაისუნთქეთ და ამოისუნთქეთ. დიდება ეკუთვნის ქრისტეს. ქრისტე არს ჩვენთან, არს და იყოს. ცეცხლი აღარ გადმოვა. აღდგომა დაწყებულია. ზუსტად აღდგომა დღეს მოხდა. ის რაც მოხდა, იცის უკვე მილიონმა ადამიანმა. განსაკუთრებით იცით სასულიერ პირებმა, ვინც თვალყურს მადევნებთ და გაინტერესებთ თუ ვინ ვარ და რომ იცით რომ ვინ ვარ და რომ გეშინიათ რომ ისა ვარ ვინცა ვარ. ნუ გეშინიათ ჩვენ
შეეუო